ამ უფასო სემინარების ერთვიანი სერიის დროს ეს ორი ჯგუფი, 9 რაღაციანი ჯგუფები ისწავლიან შემდეგ რაღაცებს. ანუ ერთი ჯგუფი ისწავლის მთელი ამ დროის მანძილზე კონცეპტუალური ნახატების კეთებას, პერსონაჟების შექმნას, გარემოს დახატვას და ასევე ისწავლის ამის ყველაფრის სტორიბორდად ქცევას. კონცეპტ არტზე წავალაპარაკე. მე იქ ჩავერთვები, როგორ შეიძლება ხმამ ინსპირაცია გამოიწვიოს კონცეპტ არტის. იქნება ანიმაციის ისტორია, ანიმაციის არსებობის მნიშვნელობა, რა თანმიმდევრობით კეთდება ანიმაციური ფილმი, ან თვითონ ფილმში რა როლი აქვს ანიმაციას. შემდეგ გადავალთ ტანის მექანიკაზე, ანუ როგორ ხდება წონის გადანაწილება, გრავიტაცია, ასე შემდეგ და ბოლოს ვამთავრებთ კურსს უშუალოდ ექტინგით, ანუ რაც არის ეს ვთქვათ ჭალებში მსახიობობა, რადგან რეალურად ნებისმიერი ანიმატორი ასე რაღაც დონეზე მსახიობიც არის. ჩემი აზრით სამი ყველაზე მნიშვნელოვანი თვისება რაც ანიმატორს უნდა კონდეს არის შემდეგი. ანუ პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის მიდრეკილება დაუღალავი შრომისკენ. სიყვარული იმ საქმეს მიმართ, რომელსაც აკეთებს, აუცილებლად უნდა იყოს შრომის მოყვარე. მოთმინება, იმიტომ რომ თვითონ პროცესი არის საკმაოდ ნები და ყველას ვისაც ვეუბნები, რომ ანუ ვაჩვენებ რაღაცა ჩემ ნამუშევარს სიტყვაზე არის ერთწუთიანი რაღაც და მეკითხები რამდე ხანში გააკეთე და მეკითხები ორი სამი კვირა დამჭირდა ან ხოლმე დაჟე ორი თვე. შრომა და შრომისუნარიანობა. ანუ დაუყარდეს მას შრომა, იმიტომ რომ წინასწარ ვაფიქრებ ყველას, რომ ვისაც ამ სფეროში ჩართვა უნდა, ნუ ეგონება, რომ დღეში 1 საათს დაუთმობს, ან 30 წუთს დაუთმობს და რაღაც გამოვა. და იყოს მსახიობი, უნდა კონდეს დაკვირვების უნარი, უნდა გრძნობდეს ძალიან ბევრ მოვლენას, რომელიც უბრალოდ ჰაერში არის. საქართველოში ანიმაციური და ზოგადად კომპიუტერული გრაფიკის ინდუსტრია ნახევრად ჩანასახულ მდგომარეობაში არის დღესდღეობით. ანუ არის გარკვეული კრიტიკული მასა სპეციალისტებისა, რომლებიც საკმაოდ მაღალ დონეზე არიან და აკეთებენ ნამუშევრებს, მაგრამ ამ ყველაფერს არა აქვს მოწესრიგება, ამ ყველაფერს არა აქვს თითქმის არა აქვს მხარდაჭერა და შესაბამისად ინდუსტრია ნაკლებად არსებობს, არსებობენ უბრალოდ აი ეს სპეციალისტები და რაღაც გარკვეული კომპანიები. ინდუსტრიას მეძახი, როცა მასიურად იქნება პროდუქტი, რომელიც იყიდება შემდეგ. ეგეთი პროდუქტი მეგონი საერთოდ არ იქნება ანიმაციაში დღესდღეობით, თუმცა არიან ძალიან ბევრი ენთუზიასტები და ცდილობენ რომ დაძრათ ეს ყველაფერი, თუმცა ამ პროექტით. ცოტა ხალხის როცა არის სფეროში, ეგ მომენტიც აფერხებს ძალიან ამ განვითარებას და ეხა ეს ახალგაზრდებს უფრო კარგი საქმე შანსები, რომ თავიდან დაიწყონ და ერთმანეთს ღირსეული კონკურენცია გაუწიონ და გამიტანონ. შეიძლება მესმის ხოლმე, მოიცადა საქართველოს მაინც ყოველს ფეხებზე კიდია. ყოველს ფეხებზე ეკიდება მანამდე, სანამ შენ თვითონაც კიდია ეს ფეხებზე. თუ გინდა რომ რაღაცა განვითარდეს, შენ თვითონ დაიწყოს ეს განვითარება. სწორედ ეხლა ხდება ის მომენტი და ის მდგომარეობა, რომ გავერთიანდეთ ყველანი ერთად და უშუალოდ ახალთაობასაც მივცეთ რაღაც გასახანი, რაღაც დავანახოთ, რომ რაღაც შეიძლება გამოვიდეს რა. ნებისმიერ შემთხვევაში პოტენციალი აქვს საქართველოს.